ყველაზე მნიშვნელოვანს ექიმის ცხოვრებაში, ექიმის ბედნიერებას მოკლებულები ვართ ჩვენი თვალსაზრისით, რომ ყველაზე მეტად რაც სიამოვნებს ეს არის ალბათ, როცა ექიმი ხარ, პაციენტს გამოაჯანმრთელებ და ესეთ გამოჯანმრთელებულ პაციენტს ემშვიდობები და ამით ხარ ბედნიერი, ამით გრძნობ, რომ შენ დაეხმარი და აფასებ შენს პროფესიას და პროფესიონალიზმს. ამას რეალურად მოკლებულები ვართ, მაგრამ ჩვენს პროფესიაშიც არის კაცებთ მნიშვნელოვანი ის, რომ ხვდები, რომ რეალურად დაეხმარებ, ვერ გამოაჯანმრთელებ, ბუნებრივია, მაგრამ განთავისუფლე დამჯვისგან, ტკივილებისაგან ეს შეძელი ადამიანი, რომელიც თვეობით იტანჯებოდა ძლიერი ტკივილებით, ამისგან განთავისუფლებული იყო. ვიცი, რომ მისი სიცოცხლის გარკვეული პერიოდი, ან ბოლო პერიოდი იყო 7 ტანჯვისგან თავისუფალი. რაღაცა ეს მაინც მოაქვს ამ პროფესიას. ეს არის ალბათ ის, რაც გეხმარება იმუშავა ლეთურ კომპანიაში. Serce magdadimuli genetsale. Იყოს რამდენიმე დაგელოდებით თუ ისე. უბრალოდ რომ შეხედოთ არ განმოვიდეს. არ არის ჯერ, კარგი. ტკივილი ხომ აქვს ამ ტკივილში კიდე ტკივილი მასო მომენტებში რა. გაივდის ეს მწარეს რომ საფიქროლის მეტი აქვს. ყველაფერზე წარსულზე მომავალზე ყველაფერზე. უმრავლეს შემთხვევაში პაციენტები ხვდებიან მხოლოდ და მხოლოდ არა დაავადების სამკურნალოდ, არამედ დაავადებით გამოწვეული გართულებების სამართავად. და წამყვანი და ძირითადი კიდევ მეორე ეს არის ტკივილი, ეს არის უთქვის უმრავლესობა და სხვა. ჩვენი მოვალეობა არ არის მხოლოდ როგორც ექიმის. ეს არის, რა თქმა უნდა, სუფთა სამედიცინო თვალსაზრისით პაციენტის მდგომარეობის, მისი ჩივილების მართვა, გარდა ამისა არის კიდევ სხვა, რაღაც სულიერი სამყარო, რომელიც ითხოვს პაციენტის თანაგრძნობას, თანადგომას. ეს უნდა იგრძნოს პაციენტმა შეგა. არა მხოლოდ ის უნდა იგრძნოს, შენ რაღაც გარკვეული ჩივილის, გარკვეული სიმპტომის მართვა იცის სხვადასხვა მედიკამენტებით, ასევე უნდა იგრძნოს, რომ შენ მისი გესმის, მის გვერდით ხარ, ეხმარები.
არის, რომ პაციენტი შემოვიდა შემოსვლის მომენტში პროგნოზი უკვე წუთების საათები, სიცხლის ხანგრძლივობის პროგნოზის. ესეც ხდება. შემოსვლიდან რამდენიმე საათში პაციენტი გარდაიცვალა. თუმცა ყოფილა რიგი შემთხვევები, როდესაც პაციენტი მოუყვანიათ რაღაც საათებით და აქ სასწრაფოსაც კი უთქვამს, რომ ტერმინალურია მდგომარეობა და ესეთი პაციენტები მერე დაუშვათ კიდე რამდენიმე თვე ყოფილა და ჩვენგან გაწერილი. ამნაირიც ხდება ხო? ნუ ეხლა წევის პაციენტი, რომელიც მოგვიანე მეოთხე თვე, ან შეიძლება უკვე მეხუთე თვე დაიწყო, რაც ჩვენთან წავს. ოპერაციის შემდეგ გამოწერენ და მიიღო ინსულტი და ინსულტის მერე მოხვდით აქ. რეანიმაციაში 7 დღე ვიყავით ნევროხირურგთან და იქიდან მერე სხვა საავადმყოფო არცეთ არ მიიღო და მოხვდით პალიატრიულში. და 4 თვეა ჩვენ გარეთ არ გავსულვართ. ქვია საჭმელს ახლა გავდიოდი რაღაცებს გვინდა რაღაც. ისე გადავიქეცით რომ ოჯახის წევრი გოგოებს რო დაუძახებთ ეკნებს, ასე მგონია რომ ოჯახის წევრი მოდის უკვე ჩვენ საშველად. ისეთნაირად ვართ უკვე. ეს რო არ არსებობდეს, მაშინ ბავშვმაც ტკივილით უნდა დაიტანჯოს და ტკივილით უნდა იყდეს, ხო? და ასე დიაგნოზი აქვს, რომ ამ იმამ რა ქვია, სიმშვიდეში უნდა გაიწოვოსო ეს. და მშვიდად უნდა იყოსო და სიმშვიდეზე თუ არის ლაპარაკი, მშვიდად არის. ამის იმედი გვაქვს მეტი რა დანარჩენი უფალზეა დამოკიდებული ყველაფერი უკვე. პაციენტები, რომლებიც საკმაოდ დიდი ხნით ყვანდებიან ჩვენთან სტაციონარში და ამ პერიოდში დამეგობრებას ვასწრებთ. მე უფრო მდგომარეობია მათთან განშორება ხოლმე, მაგრამ ესეც ხდება. ზოგი სამუდამოდ გამახსოვდება. რა ვიცი, მე მგონი ექიმი მაქსიმალურად ცდილობს, რომ რაღაც ბარიერი გაიკეთო და პაციენტი ახლოს არ მოუშვა გულთან სულთან რაღაცა. მაგრამ ზოგჯერ არ გამოგდის ეს და მე მგონია და არაერთხელ შემთხვევა, როდესაც მართლა შემოჭრილ ადამიანი ჩემს ცხოვრებაში თავისი ყველა წუხარებით, თავისი ყველა დადებითი და უარყოფითი მხარეებით და დღესაც არიან ის ხალხი, რომელიც დღეს გარდაცვლილები არიან, თუმცა ძალიან კეთილი და ლამაზი კვალი დატოვეს ცხოვრებაში. მაგრამ არაჩვეულებრივი ხალხი იყო მართლა. ანუ რა არის ყველაზე რთული ამ პროცესში თქვენთვის? ყველაზე რთული, როდესაც იცი, რომ ვერაფრით ვერ ეხმარები. ანუ ეხმარები, როგორ არ ეხმარები, შენი
იმ წუთში აი იმ სიმპტომებს შველი რაღაცა, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაზე მტკივნეული ის არის, რომ ეს ყველაფერი არის დროებითი და საბოლოო ჯამში კარგად შენიმადა. მაგრამ არის ისიც, რომ იმ დროს მაქსიმალურად იყენებს ოჯახიც და მეც გამომიყენებია ცუდი სიტყვა, მაგრამ ეს პერიოდი მაქსიმალურად ურთიერთობაზე გამიხარჯია ანუ ამ ადამიანებთან, რომ მაქსიმალურად უკეთ გამეცნო, ასე ვთქვათ. ხასიათით თავიანთი ბუნებით რომელიც არის ის ამოწყება. რომელიც ჯერ აქეთ მოგიკითხავდა, თქვენ ხომ კარგად ხართ და მე თავის ამბავს მოყვებოდ. ყველაზე რთული ამ პროცესში თქვენ რაში გავიხართ? აი ამ წლებში რა წინა? ვისთან ერთად? პაციენტთან. უბრალო ადამიანური ურთიერთობა. ეს უფრო რთული. ვიდრე მეხვიდე და რაღაცა მედიკამენტი დანიშნო და ამით დაასრულა ურთიერთობა. ამით ამთავრდა ბარკი, სადაც იმის ურთიერთობა პალიატიურ განყოფილებაში. ალბათ ის რომ სიკვდილის აღარ მეშინდა. ერთადერთი ეს. გადაფასდა სხვადასხვა ღირებულებები. ანუ აქ ძალიან ცოტა ხანია საჭირო იმისთვის, რომ გაჩერდე, რომ მიხვდე რა არის მთავარი ცხოვრებაში. პირველ მატერიალურმა სიმდიდრემ ძალიან გაუფასურდა და კარგად თავისი ღირებულება ჩამოთვისა. აქ თები რა მნიშვნელოვანია ადამიანები. თითოეული ადამიანი
თავის ოჯახის წევრისთვის, თავისი მეგობრისთვის, იმათთვის, რაიც დიდი ხანია ურთიერთობა აღარ ქონია. ვერი რამე გადაფასდა. ასე რომ შევეცვალე არა, რა მგონი. შეიძლება ცოტა გავიზარდე სხვა არაფერი. ხო, მაინც. შემჩივნება და ეს კანკალი აღარ აქვს, ამიტომ მე მგონი შეიძლება არ აიწიოს მე. ცნთები ალბათ უფრო მნიშვნელოვანი ხდება მათთვის, ვიდრე ჩვენთვის. ისე უკვე როგორ არ ახალ, კარგად სუნთქავ, წნევა აღარ აქვს. წნევა არ აქვს, მაგრამ მე მინდა ის. ასე მე თავიდან გავიგე. სანამ სიცოცხლე მომწონდა თავის კონტროლი. ასკარად უკეთესად არის. ძლივ შემოვიყვანეთ. ღამე როგორც ღამე უფრო რთულია ალბათ მუშაობა, ვიდრე დღის განმავლობაში. დღის განმავლობაში აქ არიან შენი კოლეგები და ნებისმიერ შემთხვევაში გვერდში დაგიდგებიან, ღამე უბრალოდ მარტო ხარ. ამიტომ უფრო რთულია. თანაც არ ცნობილი იყოს ღამე უფრო ხშირია გარდაცვალება. ისევე როგორც ამბობენ, რომ მშობიარობებიც უფრო ხშირად ღამე ხდება, ვიდრე დღის განმავლობაში. ძალიან ბევრი კარგი ადამიანი არის გავლილი ჩვენ თვალწინ. მაგრამ სამწუხაროდ აღარ არიან. პირველი თხოვნა იყო ის, რომ კაბათონს არ უნდა ცოდნოდა რა დაავადება ჰქონდა. თუმცა რამდენიმე დღის შემდეგ ირკვევა, რომ ეს ქალბატონი ძალიან კარგად იცის რა ჭირს. იმიტომ რომ მამა ყოფილა გარდაცვლილი იგივე დაავადებით და ჩემი სიმპტომებით ზუსტად ვიცი რაც იქნება. და ერთადერთი რაც მინდაო, რომ გაითვალისწინო სამომავლოდო, რომ თუ მეო ჭკუ ამერია, ეს მე არ ვიქნებიო და ესო ჩემი დაავადებაა. ეს იყო ძალიან ლამაზად ნათქვამი და აი მართლა კარგად მახსოვს ეს ქალბატონი კვალი დატოვა. ეს ბევრი რამ არის ისეთი მართლა რომ გიცვლის სოციალურობას, იმიტომ რომ ყოველ დღე ჩვენ ბატონიცას როგორც გვეუბნება, პერიოდულად სამშობიაროში უნდა მუშაობთ და სიცოცხლეს უყუროთ. ამასაც სწავლა უნდა რომ ისწავლო რაღაცა სხვადასხვა იფიქრო, მარტო ამაზე არ შეიძლება. ზოგ შემთხვევაში არ გამოდის, იმიტომ რომ
24 საათის განმავლობაში შეიძლება დარეკოს კოლეგამ, შეიძლება დარეკოს მეგობარმა, შეიძლება სასწრაფო ელემენტარული და პაციენტის თაობაზე რაიმე გითხრან ვიღაცამ რჩევა კითხოს როგორ მოიქცეს და ასე შემდეგ. ანუ მარტო სამსახურიობრივი საათებით არ შემოიფარგლება ჩვენი სამუშაო დრო. იმიტომ რომ ექიმი მე მგონი არ უნდა იყოს მარტო ზარიდან ზარამდე. თუ ხარ უნდა იყოს სულ. ნებისმიერი პერსონალი, რომელიც ჩვენს ირგვლივ არის, იციან როგორ პაციენტებთან მუშაობენ და მაინც მუშაობენ. არავის არასოდეს არ უწუწუნია იმაზე, რომ უნდა წავიდე, იმიტომ რომ აღარ შემეძლია. კი, ზოგჯერ ერთად გვიტირია რიგ შემთხვევაში. ეს უკვე ცხოვრების წესი გახდა. აღარც ვფიქრობ, რომ შეგვიცვალო პროფესია. ეს არის ის, რითაც იღვიძებ, იცი რომ მიდიხარ სამსახურში და იცი რომ ვიღაცას დაეხმარ, თან ძალიან დაეხმარ. მაინც თვლით, რომ აქ მუშაობდე? უნდა მუშაობდე. ნუ ყოველ შემთხვევაში მე მიმაჩნია, რომ მაინც ვიღაცამ ხომ უნდა იმუშაოს. ამ ადამიანებს რეალურად იმხელა დახმარება ესაჭიროება, რომ პერსონალი ხომ დაარსებოდა. და მაინც ახალურობის თავარი, ასე ვთქვათ, დანიშნულება რა არის? ამ ადამიანებისთვის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება. რომელშიც არ გიხმა მარტო ტკივილის მართვა. რა თქმა უნდა, ყველა იმ სიმპტომის მართვა, რომელსაც ძირითადი დაავადება იწვევს. თუ დავუშვათ გავაკეთოთ ბოლო დღეებისთვის მომდევნო. ფერსეული სიცოცხლე.